სახელი და მამისათა და ძისათა და წმინდისას სულისათა ჩვენ თან არის მერთი მერთვა დაგლოცოთ მერთვა გაგახაროთ ის კურთხევა წალობა მადლი და სიკეთე არ მოკლებოდეს მერთვა დაიფაროს და დაიცვას თითოეულ თქვენ დაგანის ცხოვრება და დიდი მადლობა ყველას რომ დღეს მოგბრძანდი წერვაზე ღვთისახურებას დაესწარეთ და შეგეწიოთ ყველას დღევანდელი წირვის მადლი დღეს აზე მინდა გესაუბროთ დღეს სახარებაში გამახვილებული იყო ყურადღება ლოცვასა და მარხვის მნიშვნელობაზე და საუბარი იყო იმაზე და მამბი განმარტავე რა არის ჩვენთვის ლოცვა და მარხვა ლოცვა და მარხვა გავსო იმასო როდესაც ადამიანი ნავში ზივს და ორი ნიჩაბი აქვს ერთი ნიჩაბი არის მარხვისა და მეორე ნიჩაბი არის ლოცვისა არა აქვს მნიშვნელობა რომელ ნიჩაბს გააჩერებ თუ ნიჩაბს გააჩერებ ერთის გინდა ლოცვა შეწყვიტავ გინდა მარხვას ხო მაშინო ნავიო ერთ ადგილზე დაიწყებს ტრიალს მაგრამ თუ შენ ორივე ნიჩაბს სწორად ხმარობ და ორივე ნიჩაბს სწორად იცი მისი გამოყენება მაშინ შენ მიდიხარ წინ და შენ შეგიძლია ვერ მიხვიდე სადაც მიდიხარ იმზადე მიხვალ აუცილებლად იმიტომ რომ შენ ორივე ნიჩაბს სწორად ხმარობ ესეთივე ლოცვა და მარხვა სამწუხაროდ აი დღევანდელ დღეს ადრეც გესაუბრეთ ამაზე სამწუხაროდ არიან თანამედროვე თეოლოგები ამაზე ხშირად მიწევს ხოლმე ყურადღების გამახვილება რომლებიც რაღაცაა და ძალიან ამახვილებენ ყურადღებას ამაზე და ეს ლოცვის და მარხვის მნიშვნელობას ენელა რაღაც აკარწყლებენ და ძალიან დაბალ დონეზე დაყავთ ეს ყველაფერი და უნდათ როგორ იცოდეს ეს ყველაფერი აი რაღაცა მე რა რა მოختارო არაუშავს არი მარხულო არაუშავს არი ლოცო რა მოხდა მე ეს არაფერი არა დღეს ადამიანის ხანდაერ ერთ-ერთი ადამიანი ლაპარაკობდა ესეთ რამეს რომ დღეს ადამიანები იმდანად გაუცხოებულები არიან ისაგან ამ ადამიანებს ჩვენ უნდა მოვერგოთ და ეს ყველაფერი უნდა ამოვიღოთ ნენელა ეს მარხვის ისა უკვე ნენელა ეს მარხვებიც ნენელა უკვე ამოსაღებია ყველაფერი იმიტომ რომ ეს მარხვები ადამიანებს ძალიან ხელს უშლის უკვე თურმე იმიტომ რომ რაღაც ადამიანი ვეღარიზდება აღარ შეუულია ადამიანი 21 საუკუნეა უკვე სხვა დრო დადგა უკვე ძალიან ისეთ დროა დამდგარი და ამიტომ რაღაცა ჯობია ეს ლოცვაც ადამიანო ჯობია მოკლოცვა თქვას ვიდრე საერთოდ თქვას ლოცვას დიდი ლოცვის აკითხვა მოდი არ გვინდა ჯობია პატარა ლოცვები იკითხო ადამიანმა და გული წაიკითხო მარხვაც მოდი რა ისეთი იყოს უფრო გამარტივებული იყოს ეს მარხვა არ ჯობია რა გვინდა ახლა ესეთი მარხვის დაცვა და გამახვილება ყურადღების ამ მარხვაზე და რაღაცა საოცარი რამე წამოვიდა ეს სამწუხაროდ მარტო ზოგიერთ თეოლოგიის დასკვნა კი არა უკვე ეკლესიები სამწუხაროდ მართლმადიდებული ეკლესიები იღებენ უკვე ამ დადგენილებას ანუ რაც მოხდა კათოლიკურ ეკლესიაში ზუსტად იგივესგან უკვე მიდიან მართლმადიდებული ეკლესიები იმიტომ რომ ადამიანს მოერგო დიახაც ეკლესია იმიტომ შეიქმნა რომ ადამიანს მოერგოს და მე ხშირად მითქვა თქვენს გადაგებაში რომ ეკლესია ადამიანი კი არ შეიქმნა ეკლესიისთვის ეკლესია შეიქმნა ადამიანისათვის ადამიანი კი არ შეიქმნა მარხვისთვის მარხვა შეიქმნა ადამიანისათვის ადამიანი კი არ შეექმნა ცნებებისთვის ცნებები შეექმნა ადამიანს რომ ადამიანი ყველაზე აღმატებული და ყველაფერი თუ რამე ხდება ამ ქვეყანაზე ეს ყველაფერი არის ადამიანისთვის რომ შენ ადამიანმა კიდე უფრო მეტად შეძლო ღმერთთან დაახლოებას მე ხშირად მისაუბრეა თქვენთან რომ აი ჩვენთან ადამიანები რომ მოდიან ჩვენ ისე დამოკიდებ მე ყველასთან ადამიანი როგორიც მოდის ჩვენთან ცნობი ისეთი მივიღო ეს ადამიანი როგორიც მოდის არ აქვს შეიძლება ეს ბრუში იქნება ეს ნარკომანი იქნება ეს ლოთი იქნება რაღაცა თავის შეხედულებები აქვს არასწორი მნიშვნელობა არ აქვს ჩემთან ადამიანი რომ მოდის მე ვალდებული ვარ მოძღვარი რომ მივიღო ის ადამიანი ისეთი როგორიც არის მაგრამ ეკლესიის დანიშნულება არის რომ ისეთი კი არ უნდა დარჩეს როგორიც ჩემთან მოვიდა იმ ადამიანის ცხოვრება ნენელა უნდა შეიცვალოს სხვა შემთხვევაში ეკლესია ას კარგავს მაშინ თუ იმ ადამიანმა შეცვლა არ დაიწყო მე მიგიღე ესეთი შე როგორიც მოხვედ ჩემთან მიგიღე ესეთი ნარკომანი, მიგიღე ლოტი, მიგიღე თუნდაც აი არასწორად ჩაცმული. ახლა ხშირად ახლა ადამიანებს აფხულია და ადამიანებს შორტები თუნდა როიარო. ჩემთან მოსულა ადამიანი შორტებით და მე მიგიღე ეს ადამიანი შორტებით. მე ჩამბარებია მისი ახსარებას დავლაპარაკებ. ახლა შორტებით ხო არ უნდა გააგზელო მე სიარული ეკლესიაში. ახლა უნდა გააგზელო სიარული. ერთხელ მოხვედი, გავიგე თავიდან მიგიღე დაგელაპარაკე, მაგრამ მე უნდა ხო უნდა შეიცვალო შენ დამოკიდებულება უკვე. ჩვენ ახი რამდენი რამე გვაცვი ამ ზაფხულში? ნახე რამდენი რამე შარვალის ტიქარი პერანგის ამდენი რამე გვაცვია ვითმენთ ამ სიცხეს ღვთის გამო ვითმენთ ამ სიცხეს შენც უნდა შეცვლა ამის მოთმენა გასაგებია თავიდან მოხვედი არ იცოდი მაგრამ უკვე ნენელა შენ შენი ჩაცმულობას ნენელა უკვე უნდა გავდეს ეკლესიური ადამიანის ჩაცმულობას მე ხშირად ამენახავს ახლა გუში ვაკვირდებოდი ახლა მრევლის წევრებს ოღონდ მე ვაკვირდებოდი მრევლის წევრებს რომელ უკვე დიდხანს დადიან ეკლესიაში გუშინ ერთაი ერთ-ერთი გოგონა მაგათაც უკვე მოკლე შორტებით იყო მოსული დიდი ხნის მრევლია ეს უკვე ტაძრის ის ესე უკვე აღარ უნდა დადიოდეს ეკლესიაში ზოგიერთი მრევლის წევრი უკვე შორტებით იყო მოსული ბიჭებიც ტაძარში ესე შენ უკვე აღარ უნდა დადიოდე ეკლესიაში შენ მიგიღეთ ესეთი თავიდან რომ მოხვედი და შენ გულში ჩაგიკარით მაგრამ შენ უკვე შენ ცხოვრება უნდა შეცვალო
შეერო მოხვედი ეკლესიაში მრუშობდი, ცუდად იქცეოდი, მიგიღეთ ესეთი, მაგრამ შეუნდა დაანებო ამ ცუდას თავი, თუ გინდა რომ ეკლესიის წიაღში იყო. Თუ გინდა რომ ეკლესიის წიაღში იყო, შენ შენი ცხოვრების წესნა შეცვალო. იმიტომ რომ შენ თუ არაპირებ შენი ცხოვრების წესნის შეცვლას და გინდა რომ ისეთივე დარჩე როგორც ეკლესიაში მოხვედი, შენ აუცილებლად დაიღუპები, შენ ვერ გადარჩე. Şen eser kadar garças. Arşevle ba, Hristiyani egüe bu desomeli metodas. Ola, ola da tesis bulur ba, stavuşi çatmalı ba, şesta ba mı çatmalı ba? Adamın iz gaz ero midis, ilk gaz, suyuş esamsın da geçsuas. İlk şahı kostum iz gaz yarunda iyi yaro. Gaz es, suyuş esamsın da geçsuas. Stadyon ero midiha, stadyon es, suhanar edna geçsuas, avutsile ba. Kurtul şiro midiha, suhanari çatmalı bitun da iyi koyuk. Takana şiro midiha, samuşau. არ შეიძლება გამოწყობილი და ახალთასმით წახვიდე. ანუ შემას სპეციალურ თავშეცმელი აქვს იმასაც. და ეკლესიაში რომ მოდიხარ, ბუნებრივია რომ შენ ეს ეკლესიაში შესაბამისი ჩაცმულობით უნდა მოდიოდე. მე უკვე ძალიან ბევრს გატყობთ უკვე. ჩვენ კი ესე მოწყობილი ესე ვიქცევით, მაგრამ თქვენ ესე აღარ უნდა იქცეოდეთ. მე ვარ მეუბნები მრევლს უკვე. წლები რომ დადიხარ ეკლესიაში 5, 6, 7 წელი დადიხარ უკვე, შენ უკვე შესაბამისად უკვე უნდა იცმევდე უკვე ტაძარში. Და შესაბამისად ჩაცმული უნდა გამოურჩეოდე. Შენ უნდა გეტყობოდეს უკვე რომ შენ ტაძრის მრევლი ხარ. ამიტომ შენ ჯერ არავინ არ უნდა განეკითხო, შენ რო ხედავ მრევლის არ იცის როგორი მოვიდა ეკლესიაში. ჩვენ ეკლესიაში ისე ვიმეორებ თავიდან. ჩვენ ყოველას ვიღებთ ისეთი როგორები ჩვენთან მოდიან ადამიანები და პირიქით მოძღრობა ესა რომ შენ ისეთი უნდა მიიღო ადამიანი, რომ შენ თუ იმწუჩივე მას კანონებს და წესებს მოთხოვ, შეიძლება მან ვერ გაუძოს ამას ეს ეკლესიის მან ეკლესიის წიაღო დატოვოს, იმიტომ რომ ვერ გაუძოს ამას, მისთვის ყველაფერი ჯერ ძალიან უცხოა. Man თავიდან დაიწყო სიარული, მან ეს ყველაფერი არის ის და ჩვენგან ამ ადამიანებს ჭირდება სიტყვა და სიყვარული და მოფერება და მოწიწება და რაღაცა ეს ადამიანი უნდა შეაჩუო ამ ეკლესიას, ამ წიაღში შემოიყვანა ადამიანი, როგორიც გინდა მოუდეს, მნიშვნელობა არ აქვს ამას, როგორი ჩაცმული გინდა შემოიწა ადამიანი ეკლესიაში. Შენ ყველანაირი ადამიანი ტაძარში უნდა მიიღო. Მაგრამ უკვე მე ლაპარაკობ მოსულ ადამიანებს უკვე და ვინც უკვე ტაძარში დადიხარ და ვინც უსაც უკვე უამრავი ხადაგება გქოთ მოსმენილი. Არ შეიძლება შენ ამას შეეგუო. არ შეიძლება შენ უკვე უნდა იცოდე, გოგო ნახარ აუცილებლად კაბა უნდა ჩაიცვა უკვე და კაბითა მოდიოდე წირვალცოზე როცა მოდიხარ ისო შენ ახლა სამსახურიდან შემოიერ ეკლესიაში ეს გასაგებია და გაგიგებთ რომ ესე მოხვედი, მაგრამ როცა იცი რომ გამეზულად მოდიხარ ღვთის მსახურებაზე, მოდიხარ წირვაზე, მოდიხარ ლოცვაზე, ზუსტად იცი სამსახურიდან კი არ მოდიხარ, სახლიდან მოდიხარ ღვთის მსახურებაზე. Kolay ketin ilmedi. Da şesab ama işte çatmalı bir tuhaf eklesiyesi. Me armi kadar ki yamas. Rod kadar ki pahalamas. Didi kahne yamas her şeyi magram ukoy. Ukoy zahliyan zahliyan o akurde ben bolu koyre bir şuka gi kurep da revli ukoy rakat sen ukoy rakat sen miye çuya ukoy yamas da. Es zahliyan sudi es. Tukoyun tu isik ne ba zahliyan saziyan. Da tukoyun tu ses zahliyan magram revli ne ba suri tu es. Ki çatmalı bir tar gani sazro magram. Kanı natsla bir mahin gani sazro ba çatmalı bir tes kolay peri. Ამიტომ გთხოვთ რომ ყველა თქვენ გარმა მრევლის წევრებს განსაკუთრებულად მოგმართავთ, ვინც დიდი ხანია დადიხართ ეკლესიაში ახალმოსულებზე არ საუბრობ. ახალმოსულებმა შეიძლება ჯერ კიდევ გააგრძელოთ და მე რომ ნახოთ ნელა მიეჩვევით ამ ყველას, მაგრამ ვინც უკვე დიდი ხანი დადიხართ ეკლესიაში, სამაგალითონი უნდა იყოს იმ ადამიანებსაც, ვინც უკვე ტაძარში ახალმოსულია, იმიტომ რომ ის რომ შემოხედავთ თქვენ და რო ნახავს ის ახალმოსული, თვითონაც შეიცვლება, იმიტომ რომ ნახავს რომ მე მარტო ვარ, განსხვავებულია, განსაკუთრებული მე ვარ და ნახე აქ ტაძაში მრევლი როგორ არის, როგორი მოწესრიგებულია, როგორ ჩაცმულები არიან, როგორ გამოიყურებენ ესენი და ის ბუნებრივად მას ჩემი თქმა კი არ დაჭდება, ესე უნდა იარო. ის რომ შეხედავ სამრევლს, თვითონაც ეცდება რომ მე ისე ჩაიცვას და ისეთივე მოვიდეს ეკლესიაში. ამიტომ ძალიან ვთქვით რომ ყველა მან ყველაფერს ყურადღება მიაქცეთ, ღმერთმა დააგოს და ღმერთმა გააგახაროს და შენდობას თუ დღეს ამაზე რომ ლაპარაკი მომიწია, მაგრამ ეს მინდა რომ ყველამ გაითვალისწინოთ აუცილებლად და მრევლის წერემა განსაკუთრებულად გაითვალისწინოთ ეს ყველაფერი. Დღეს ჩვენთან სტუმრად არის მამალუკა ფალავანდიშვილი, ჩვენი მეგობარი, ჩვენთან ყველა წელს ჩამოდის ხოლმე მამალუკა საქართველოში. არასდროს ჩვენთან მამალუკა ტაძარში არ მოვიდა ჩვენთან სტუმრად და მინდა რომ დავლოცო მამალუკა და მამალუკასთან ერთად მინდა დავლოცო ჩვენი ემიგრანტი ქართველები, საოცარი ადამიანები. მე ესე მინდა სასიხავლო ამბავი გითხრა დღეს დილით ჩვენმა მეომარმა ბიჭმა, ჩვენმა ვაჟკაცმა ბიჭმა, რომელიც ემიგრანტა წავიდა საქართველოში და ამერიკაში ეს მუშაობდა, დღეს ძალიან დიდი გამარჯვება მოიპოვა, დღეს ოქტაგონზე გაიმარჯვა და დღეს ცელ ქვეყანას ძალიან დიდი გამარჯვება მოგვარიჭა ყველას ერთად და ამ ემიგრაციაში წასული ადამიანი, რომელიც მშენებლობაში მუშაობდა, დღეს საოცარი გამარჯვებას მიაღწია და დიდი წარმატება და ჩვენ ერისთვის ძალიან დიდი წარმატება მთელი ქვეყნის ჩვენ სპორტში ძალიან გამოურჩევით ქართველები, იმიტომ რომ ეს ბუნებით ინიჭია ქართველი კაცი, იმიტომ რომ მთელი ცხოვრება ომში გვაქვს გატარებული, რაც ერი არსებობს, სულ ომში ვარ და ამიტომ გასაკვირიც არ არის რომ ჩვენი ქართველები რაც საბრძოლო ხელოვნებას ეხება და ბრძოლას ეხება,
ჩვენ ვერავინ ვერც ვერავინ ვერ გჯობს ვერსად, იმიტომ რომ ყველგან თითქმის პირველები ვართ, იმიტომ რომ მეერია ესეთი და გენეტიკურად გვაქვს ჩვენ ეს მეომარი ხალხი ვიყავ და ამიტომ რაღაცა ის მერაბ დვალიშვილის გამარჯობა, თითოეული ჩვენდაგანის გამარჯობა და ერის გამარჯობა და მინდა თქვენი სახელით მას მიულოცო ეს საოცარი წარმატება და ჩვენ ემიგრანტ ქართველებს მინდა მიულოცო ეს განსაკუთრებით მათ მინდა მიულოცო ეს წარმატება, იმიტომ რომ თითოეული ქართველის ამ ნახე მერაბმა რა გააკეთა, მერაბმა წარმოაჩინა თელი ჩვენი ქვეყანა. ჩვენი სამშობლო წარმოაჩინა მან თავისი გამარჯვებით, თავისი მიერ. აი ეს პატარა ქვეყნის შესახებ ადამიანები იგებენ უკვე მსოფლიოში, ამ ყველაფრის შესახებ. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და თითოეული ქართველი, რომელიც უცხოეთში მყოფობს და უცხოეთში არის, მათი საქციელი და მათი ცხოვრების წესი, ისინი წარმოაჩენს საქართველოს. და სამწუხაროდ უცხოეთში არის ესეთი ქართველები, რომლებიც არ ცხვენენ საქართველოს, იმიტომ რომ იმ ქართველის გარდა სხვა ქართველს ადამიანი არ იცნობს. და იმ ქართველი წარმოჩინდება თელი სამშობლოში. შენ, როცა საქართველოს საზღვრის გარდა გადიხარ, შენ მარტო შენ თავზე კი არა ხარ პასუხისგებელი, თელ ქვეყანაზე ხარ პასუხისგებელი. და შენი საქციელით შენ შეიძლება თელი ქვეყნის მიმართ საოცარი წარმოდგენა შეექმნა ადამიანებს შენი ქვეყნის მიმართ და პირიქით შეიძლება შენი ქვეყნის მიმართ საოცარი საშინელი წარმოდგენა შეიძლება შეექმნა ადამიანებს ამ ქვეყნის მიმართ. ამიტომ ძალიან დიდი პასუხისმგებლობა აქვს ქართველებს აღებული და ჩვენი მოძღვრები, ჩვენი სასრულო პირები, რომლებიც უცხოეთში მოღვაწეობენ, მამალუკა ფაუნცერ და ძალიან ზრუნავენ ქართულ სამრელოს, ძალიან ზრუნავენ ევროპაში, განსაკუთრებულად ამერიკაში, განსაკუთრებულად ჩვენი მოძღვრები დაუღალავად ჩვენები, რომ ამ ადამიანებს საოცარი დახმარება გაუწიო. ერთ-ერთი ქვეყნის ელჩი მეუბნებოდა, რომ ამაო, აქო ევროპაშიო, ქართველი მოძღვრებიო, საელჩოზე მეც საქმეს აკეთებენ. იმიტომ რომ ეს ქართველი მოძღვრები წარმოი ასეთ საელჩო ვერ ახერხებს და საელჩოები ძალიან კარგად მუშაობენ, მაგრამ ეს მოძღვრები თელ ერს კრიბავენ ერთად. ეს კრიბავენ ერთად ყველა ადამიანს, მათთვის ეს მოძღვრები არიან საოცარი დასაყრდენი ამ ქართველებისათვის და ამ პანდემიის პერიოდში მამალუკა და მოძღვრები, ამ ევროპაში მოღვაწე მოძღვრები, ამერიკაში მოღვაწე მოძღვრები თავიანთი მანქანი დადიოდნენ და ადამიანებს, რომელსაც საკვები არ ქონდათ, მათი სახლში საკვები მიქონდათ. ზოგჯერ მამალუკას მაგალითად 200-300 კილომეტრის გავლა უწოდა მანქანით, რომ ოჯახში მისულიყო და ეს საკვები მიეტანა მათ, იმიტომ რომ ისინი სახლიდან ვერ გამოდიოდნენ, საჭმელი არ ქონდათ, საშუალება არ ქონდათ და ესეთი მოღვაწეობით მოღვაწეობენ ჩვენი მოძღვრები და ამიტომ რომ მათ მიმართ ჩვენი საოცარი პატივისცემა გამოხატო და ჩვენი ემიგრანტი ქართველების მიმართ, რომლებიც ძალიან ბევრ შრომობენ იმისთვის, რომ აქ საქართველოში ძალიან ბევრი ოჯახი არჩინა. ძალიან ბევრი ერთი ემიგრანტი ქართველი აქ საქართველოში 3-4 ოჯახს აჩენს. ყველა ცოტა სხვა ფამას. უამრავ ადამიანს ეხმარება ერთხელ მოგიყევით კიდევაც, ეს არის ერის რა არის ქართველი არის წარმოჩენა. ერთხელ მე და мама ანდრია ფლორენციის მოძღვარი დაცაბიძე ვიყავით ერთად ისა ვენეციაში. წმინდა იოანე მოწყალის საფლავს, საოცარი წმინდანია, სუდესი წმინდანია და რაღაცა წირის შემდეგ გადაწყვიტე რომ ეს საფლავი დაგველაგებინა, გაგოსტებინა. ეს ამალ სასაფლავო და ადრე მოყევი მაინც მინდა გავიმორე ისტორია და როცა ვალაგებდით ამ საფლავს, ამ საფლავზე ტოვებენ წერილებს ადამიანები, იოანე მოწყალს ტოვებენ წერილებს, თავენ სათხოვრის უტოვებენ ხო იოანე მოწყალს და ერთ-ერთი წერილი პირდაპირ ზეთ ფეხებთან დამივარდა. აი რაღაც რომ ჩამოვარდება და ის დაგივარდება რომ მოეჭონა წაიკითხო. ანუ წერილი ნიშანს გაძლევს, რომ ეს წერილი წასაკითხია აუცილებლად და ავიღე ეს წერილი და გავხსენე. უამრავი წერილი იყო, სადა ათასობით წერილი ინახება საფლავზე, ეს წერილი მოხვდა ჩემ ფეხებთან და გავხსენე ეს წერილი და ქართველის წერილი აღმოჩნდა. ქალბატონის წერილი იყო, აბა თუ ეჭველა და ესეთ რამეს ხოდა ეს ქალბატონი. იოანე მოწყალს ხოდა ეს რამე და დღესაც ვაწიმებდა ეს წერილი, რომ წმინდა იოანე მოწყალო, შენ ხო საოცრად მოწყალე ხარო, შენ ხო საოცრად დიდი мама ხარო და მინდა ერთი რამე გთხო. შენს მეგობარსო ძალიან გაუჭდა საქართველოში, უდიდესი ვალი დაიდო და ბინას უყიდიანო მასო და ქუჩაში უნდა დარჩესო ჩემი მეგობარიო და ძალიან გთხოვო, რომ მეორე სამსახური გავამიჩენ და ჩემი სამსახური რაცა დღეს ამაქსო, ვერაფით ვერ ვახიხებო, მას ეს ვალი გადაუხადო და გეხვეწებიო, მომიძებნე მეორე სამსახურიცო, მე რო კიდევ უფრო და დავიტვირთა მე რო ვიმუშავო, რომ მას ამ მეორე სამსახურით რომ ის ვალი გადაუხადო, რომ ამ ბინა არ დაკარგოსო. აი წარმოიდგინეთ, ანუ თვითონ ჯაფა უფრო მეტი ვითხოვდა, რომ უფრო მეტი ჯაფა დამეთ, ანუ ის შემოც როგორი შემოშომოდა ალბათ ის პირველ სამსახურის როგორი ძნელი იყო მისთვის და მეორე სამსახურს ითხოვდა, ანუ ღედაღამე რო გაეთენებინა თითქოს არ უნდა დაეძინა ისო მეგობრისთვის, ნათესავის კი არა, შვილისთვის და დისთვის და ძმისთვის კი არა, მეგობრის უბრალოდ რომ მისი ვალი გადაეხადა. თქვი ამას, აი მე არ გონია დედამიწაზე რომელიმე შვილმა მსგავსი რამე დაწეროს და მსგავსი რამე ღვთისაგან ითხოვოს. ის კი არა მას შეეწია და მას დაეხმარა და მას მეც სამსახური და მან გაისტუმროს ვალი. არა, მე მომეც მეორე სამსახურია, რომ მე ამ მეორე სამსახურით მისი ვალის გადახდა შევძლო. ესეთია ჩვენი ერი, ესეთია ჩვენი ქვეყანა და ჩვენი სამშობლო და ღმერთმა დაგვილოცოს ეს ქვეყანა და ღმერთმა შეგაძლებინოს ყველას ერთად
სიცმით პატიოსნები და ერთგულებითვის ნაში ცხოვრება. მინდა мама ლუკამ დაგლოცო და ერთის მოგმართოს мама ლუკამ და მერტი შეგეციოთ ყველას და გაგახარო და თვითონ თქვენთანგანი ცხოვრება დაალოცოს მერტმა და შეგეციოთ მერტმა და мама ლუკა დამილოცოს მერტმა ეს საოცარი მეგობარი ჩვენი ძმა და ძალიან ბევრი ადამიანის ნუგეში ევროპაში ძალიან ბევრი ადამიანის ნუგეში და ძალიან ბევრი ადამიანის სიცხლეს გადარჩენილი мама ლუკას სულიერად და ხორცელადაც ძალიან დიდი მადლობა мама შალვას мама შალვა როგორც ყოველთვის გამოირჩევა თავისი გულისხმიერებით სითბოთი სიყვარულით და ამიტომაც ყავს мама შალვას ყოველთვის მზარდი და მზარდი მრევლი და ამიტომ არის ყოველთვის мама შალვასთან ასეთი სიტუაცია და მდგომარეობა ღმერთი ამბობს რომ ჩვენთვის ადამიანებისთვის ყველაზე მთავარი სიყვარულია თვითონ ღმერთიც სიყვარულია ანუ ჩვენი მთავარი მოვალეობა ადამიანების არის ის რომ ვიცოდეთ რა არის ჩვენი ამ ქვეყნად მოსვლის მიზანი რა არის მთავარი არსი ჩვენი ამ ქვეყნად მოვლენებისა და რა მიზანი გაგვაჩნია საერთოდ ამ ცხოვრებაში ჩვენ და სამწუხაროდ მაცდური ამ ქვეყნის მთავარი იმდენ ხიფათს იმდენ მახეს იმდენ არასაჭირო საზრუნავს იმდენ არასაჭირო საქმეს გამოგვიჩენს ხოლმე რომ ჩვენ გავიწყდება ეს თავარი მიზანი და თავარი არსი ჩვენ მაგრამ შეგადაში გამოჩნდებიან ხოლმე ადამიანები ისეთი მოძღვრები მაგალითად როგორც мама შალვა და არ გვაძლევენ ხოლმე მოდულების საშუალებას და გზიდან გადახვევის საშუალებას ხანდახან ჩვენც მეც თქვენც აღმოჩნდებით ხოლმე ასეთ მდგომარეობაში და ჩვენც გამოგხვიზდებით ხოლმე მაგრამ მაინც ყველაზე მთავარი ის არისო გვახსოვდეს რომ ჩვენ ვართ ქრისტიანიერი ჩვენს წინაპრებს არასოდეს არ გადაუხოვია ამ გზიდან და სადაც არ უნდა ვიყოთ უცხოეთი იქნება ჩვენი საკუთარი სამშობლო იქნება ყოველთვის გვახსოვდეს რომ ჩვენი ერი ყოველთვის იყო ქრისტეთის თავდადებული ერი და ჩვენი მოვალეობაც ეს არის რომ ქრისტეს სიყვარულის გამო ჩვენი რწმენის გამო ჩვენი სამშობლოს სიყვარულის გამო ჩვენი ერთმანეთის სიყვარულის გამო შევძლოთ ყველაფრის ატანა ყველაფრის გაძლება და პირნათელი წავდგეთ უფლის წინაშე და პირნათელი ვიყოთ ჩვენი წინაპრების წინაშე ძალიან დიდი მადლობა იმ სიყვარულისთვის იმ ემოციისთვის мама შალვას მოძღვრებს მამებს მართლაც ძალიან დიდი სითბო დიდი სიყვარული ტირილებს ამ ტაძარში და მე ვისურვებდი რომ ყველგან ასეთი სიყვარული და ასეთი სითბო იყოს რადგან ამის გარეშე მართლაც გამოცხადსლისი იქნებოდა ჩვენი ცხოვრება და მართლაც არაფერი არ იქნებოდა ჩვენი ცხოვრება რადგან ის მიზნების ფიქრები რაც გვაქვს ის საქმეები ეს წარმავალია დღეს არის საჭირო მაგრამ ხვალ სანაგვეზე გადასახრელი იქნება და უფლის წყალობით აი ამ მოძღვრების ლოცვით მათი პირადი ცხოვრებით აღნიშნა კიდეც мама შალვამ ლოცვა და მარხვა მათი მნიშვნელობა პირადი მაგალითი როგორ უნდა ვიყოთ თითოეული ჩვენთაგანი აი აქ ტაძარში ტაძრის მრევლი ტაძარში მოსული თითოეული თქვენთაგანი როგორი მაგალითი უნდა იყოს მეორე ადამიანისთვის мама შალვამ წმინდა იონი მოწყალე გაიხსენა და მეც გავიხსენებდი მის ერთ ფრაზას ის ალექსანდრიის პატრიარქი იყო დიდი პატრიარქი და დიდი წმინდანი და მან ესეთი რაღაც თქვა რომ ჩვენ რომ კარგი ქრისტიანები ვიყოთ ალექსანდრიაში არც ერთი არა ქრისტიანი აღარ იქნებოდა და ჩვენ რომ ვიყოთ კარგი ქრისტიანები ჩვენ მოძღვრები თქვენ მრევლი ასეთი რაღაცები აღარ იქნებოდა არც საქართველოში არც მსოფლიოში არც არსად რა თქმა უნდა ჩვენი ბრალეულობაც არის ჩვენი დანაშაულიც არის ამ ყველაფერში და უფალს თქო რომ ჩვენ თქვენ ჩვენც ყველას შეგვაძლებს უფალმა რომ ყოფილიყავით ისეთები როგორიც უფლისთვის იქნება სათნო ძალიან დიდი მადლობა ძალიან დიდი მადლობა ანუ შალვა დიდი ხანი აქ ყვინდება ერთხელ იყო ჩვენთან ბარსელონაში და ეხა ჩაუმბო კიდევ რა გესტურება აუცილებლად კენეც მე უხლესთან ერთად კეთევანი აქ არის არის ეს ეკასოი დიდი მადლობა мама ლუკას ამ საოცარი სიტყვებისთვის და ღმერთმა დაალოცოს ჩვენი განსაკუთრებული ემიგრაციაში ყოფი ქართველები და მოძღვრები საოცარი მოძღვრები არ ვიცი მართლაც აი ბედნიერი ვარ რომ
Ევროპაში განსაკუთრებით ყოფმოწყობები თითქმის თითოეული მათგანი ჩემი საუკეთესო მეგობარია. ზოგი ჩემი კურსელია, მამა ანტონი კანდელაკი ჩემი კურსელია, ერთად ვიყავდნენ საფრანგეთში მოღვაწეობს, ძალიან ბევრი სიკეთეს აკეთებს და მე ჩემი თვალთ მინახავს რომ ადამიანთა წარმოდგენები მიდის სახლში საავადმყოფოებში აკითხავ ძალიან დიდ მანძილზე მიდის რომ როგორც კი გაიგებს ქართველი სადმე საავადმყოფოში მოხდება ციხეში ან სადმე ყველას აკითხავს ყველას უსულს ყველას პატრონობს ესევე მამა კირიონი მაჩაიძე მილანში მსახურობს ესეც ესეთივე გულმოდგინე ჩრომობს და დადის ყველა კუთხეში და ყველგან მამა ანდრე ლაცაბიძე რომელიც ფლორენციაში მსახურობს ესეც აი ისეთი გადაკულია თავის როზე თქვენ აი ზოგჯერ ვერც კი წარმოვიდგენს ქართველები როგორი ბედნიერები არ ოკეთ მოწყვლები ყავთ მამა ივანე ხელაია რომში მოღვაწეობს და საოცარი გული და საოცარი მსები მსახურება მამა მოსე ესეთ ბარში მსახურობს მამა მოსე და იმდენად შეაყვარა იქ ხალხსავი და ბარის ეკლესია თითქმის ადრე ქართველებს არ ჰქონდათ საშუალება იმისა ქართულ მოძღვარს რომ იქ პარაკლისები გადაგვხვდა დღეს უკვე საშუალება გვაქვს რომ ნებისმიერი ქართული მოძღვარი რომელიც ჩავა ბარში მან წმინდა ნიკოლოზიანში პარაკლისი გადაეხადა მსახურება ჩაატაროს და რავი ყველა მოძღვარი მინდა დაულოცო ღვთის მადლი კურთხევა წყალობა მადლი და სიკეთე ჩვენს მოძღვებს არ მოაკლოს ღმერთმა დაიფაროს და დაიცვას ღმერთმა ყველა მოძღვარი ვინც იწმინდით პატიოსნები და ერთგულებით ემსახურება ჩვენს ზედა ეკლესიას და განსაკუთრებულად იმ ადამიანებს რომლებსაც ძალიან დიდი შრომა აქვთ უცხოეთში ყოფილი ძალიან ბევრი შრომობენ ძალიან ბევრი წვალობენ და მათთვის ამ მოძღვრებთან ურთიერთობა არის საოცარი ნუგეში და საოცარი წყალობა რომ ისინი როცა ამ ეკლესიაში მიდიან და მოძღვრებთან მიდიან ისინი მიდიან ისევ საქართველოში როცა იმ ტაძარში და იმ გარემოში ყოფებიან ისინი იმ დროს არიან საქართველოში ეგეთი განცდაა ბევრი ემიგრაცია სხვა აი ალბათ ეს ტაძარი რო არ არსებობდესო ალბათ ძალიან ძნელ მდგომარეობაში აღმოჩნდებოდით და მათთვის ეს ჩვენი ქვეყანაა და მართლა შეიძლება ეს პატრიარქის დამსახურება პატრიარქმა მოიფიქრა რომ ესეთი სამრულობის შექმნილიყო უცხოეთში და პატრიარქის უდესაც დამსახურება და მეუფე აბრამი ძალიან ბევრს მოღვაწეობს ამ ეპარქიაში პატრიარქს უცხოკუთხევით მეუფე აბრამია დღეს ევროპის მდელთავარ და ესევე მეუფე დესუთე რომელიც ბელგიის და ჰოლანდის ეპისკოპოსია და ისინი ძალიან ბევრ შრომობენ იმისათვის ჩვენი ქვეყანა და ჩვენი ერი ჩვენი ქართველები რომლებიც იქ ძალიან ძიმე შრომაში არიან მათი შრომა შეუმსუბუქოთ მერთვა დააგლოცოთ ყველანი მერთვა გააგახაროთ და ის კურთხევა წყალობა მადლი და სიკეთე არ მოკლებოდა ძალიან სწრაფად გავიდა ეს დრო და უკვე ერთი კვირა დარჩა მარიამობის მარხვის დამთავრებამდე უკვე შემდეგ კვირას უკვე მარიამობის დღესასწაულია უკვე ვიძინება ღვთისმშობლისა უკვე და ვისაც მარხვა არ შეგინახია და დღევანდელ დღემდე არ გიმარხულია ეს ერთი კვირა ეს ბოლო კვირა მაინც შეინახეთ და თქვენი პატივისცემა გამოხატეთ დედა ღვთისმშობლის მიმართ რო რაღაც ერთად შევსვა რაღაც ჩვენს დავანახოთ მას რომ ის ჩვენ ძალიან გვყავს რომ მას ჩვენ ძალიან ძალიან დიდ პატივს სცემდა დედა ღვთისმშობელი ჩვენ ძალიან გვყავს და ჩვენი ცხოვრების წესი და ჩვენი საქციელი დავანახოთ ღვთისმშობელს ეს როგორ გვყავს ის და გამოშტება როგორ გვყავს ჩვენი ცხოვრების წესი ჩვენ საქციელი და მერტო შეგვაძლებს რომ ღვთისმშობელს ყველაფერი ვანახოთ და მისმართ ეს საოცარი პატივისცემა გამოხატოთ მერტო დააგოცოთ მერტო გააგახაროთ ამინ